რამდენიმე სურათი ანუ ეპიზოდი ყაჩაღის ცხოვრებიდან. პოემა. მიეც გლახაკთა საჭურჭლი ათავისუფლე მონები, მიღწვიან მომიქონებენ, დამლოცვენ მოვეგონები. შოთა რუსთავი. სამშობლოს სასაბნელად გაშლილი მწუხრის ზეწარი გადაეფარა და მთვარის შუქზეთ მთებისა ჩრდილი ალაზნის ველზეთ წამოიხარ. ღამის გუშაგი მუდამ ჭმუნავი მთვარე მეფურად მძლავრად ვიდოდა. მთებისა ყინვით ნაკვეთი თავი იმის ხივებთან მუსაიფობდა. შორნი მნათობნი მოკამკამენი იმ წუხარ ზღამეს მხიარულობდნენ, მდუმარს ქვეყანას ვით საყვარელნი სხივებს ესროდნენ, ზეთ დახხაროდნენ. და იმ მნათობთა სხივის ალერსით ველს მშვენიერსა ჩასძინებოდა, მხოლოდ ნიავი მთისა მოლხენით ტყეში ფოთლებთან ლაზღანდარობდა. და ალაზანი შეუპოვარი ხჩიოდა თითქო კაცემ დუროდა. მის ბუდბუდს მარტო მთაი მდუმარი დაფიქრებული ყურს მიუპყრობდა. ყველას ეძინა, დღით ხფეთქავს რაცა, თითქო დააღლილა მიწაც და ცაცა. მხოლოდ კი ერთგან ურემი მძიმე მიჭრიალებდა, გზას აღვიწებდა და ნაღვლიანად მაზედ მეურმე წუხარ სიმღერას დახუხუნებდა. ღუღუნი იგი ჩამრჩენია გულს, წუხარი არის ვით გლოვის ზარი. მაგრამ თუ ნაღველს მოხფერს დაჩაგრულს, უკუხრის კიდეც ვით